გამარჯობა, ხო, ახლა ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების წევრების და ლიდერების მხრიდან ეს არც პირველი იერიშია, მოდი ესე ვთქვათ და ეჭვი მაქვს, რომ არც ბოლო იქნება. თუმცა რა თქმა უნდა, სრულ მხარდაჭერას ვუცხადებთ ბატონ ბადრის და ბატონ მამუკას, მაგრამ მოლოდინი გვაქვს, რომ ეს მსგავსი იერიშები ფიზიკური თავდასხმა იქნება თუ იურიდიული სამართლებრივი და შემდეგ შეტევას დაელოდებით და მე გამოეხმაურებით. ჯვარი გწერია, მაგრამ რაღაცნაირად ამით იმის თქმა მინდა, რომ რაღაცნაირად თითქოს მივეჩვეთ ცუდი სიტყვა, მაგრამ უკვე იმდენი ვნახეთ და მოლოდინიც გვაქვს, რომ ნებისმიერ ჩვენგანს, რა ვიცი, ქუჩაში რომ მოძრაობ, შეიძლება ვიღაცას სამწუხაროდ ამ რეალობაში გვიწევს ცხოვრება. ხო, ამ კითხვას მაინც იმიტომ აქვს მნიშვნელობა, რომ ამ თქვენს ორ პარტიას შორის და ამ ორ ლიდერს შორის ესეთი დინამიკა ჰქონდა წინა საარჩევნო პერიოდში ურთიერთობას და ამის შემდეგაც აქედან გამომდინარე ჩვენც რაღაცნაირად ყურადღებით დავაკვირდით იქნებოდა თუ არა ხარიას გამოხმაურება სოლიდარობის გამოხატვა მამუკა ხაზარაძესთან პირიქით თუ სწორად მახსოვს იყო ხომ როდესაც გიორგი გახარიასთან მე მაშინ ისე ვიყავი რომ არ მიმიქცევია დიდად ყურადღება მაგრამ კიდევ ერთხელ გიდასტურებს ჩემს ხარდაბას. რას უსოცნებას ამ კომისიით, ამაზეც გითხარით თქვენი აზრით, აქ დგას რეალური მუხარა დაკავების ოპოზიციური პარტიის ლიდერების. რა არის მიზანი, რამდენი კურდღლის დაჭერას ცდილობენ შეიძლება ერთდროულად? კომისიის მიზანი არის აბსოლუტური სიყალბე. ვინ უნდა გაასამართლოს? აი მართლა მაინტერესებს, ანუ რაც ამ კომისიაზე დაიწყო საუბარი და მათ შორის მედიასთან რაც გვაქვს. სულ ამ კითხვას რომ რიტორიკულად, რა თქმა უნდა, ან ბიძინას ნაცებმა უნდა გაასამართლონ მიშას ნაცები? მართლა მაინტერესებს. აი ვინ უნდა სანდრო გირგულიანის საქმის მოსამართლეს გაასამართლებენ? გივი მიქანაძეს გაასამართლებენ? საზოგადოებას თქვენს მაყურებელსაც მინდა ვუთხრა. გივი მიქანაძე რიგითი კლერკი კი არ ყოფილა ნაცმოძრაობის რეჟიმის დროს. გივი მიქანაძე ციხის ბუნტის დროს იყო სასჯელსრულების კურატორი მინისტრის მოადგილე. დაიბარებენ გაასამართლებენ? ან ერთ-ერთი მძიმე საქმე პრინციპში მისი შვილიც იყო ხო კომისიაზე გამოცხადებული ბატონი ხარჯიანის საქმის მოსამართლე ოცნებამ დააწინაურა. ეს რატო არ ახსნეს და რატო არ უთხრეს ამ კომისიის წევრებმა საზოგადოებას? ლეონიძის საქმის მოსამართლეებიც ასე. კი ბატონო და თუ ორი გვამი მინდა ეს მუხროვანის ამბოხის ერთ-ერთი პერსონაჟი ხარება დაიბარებენ და გაასამართლებენ? ამიტომ მოლოდინი კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ბიძინას ნაცები, სააკაშვილის ნაცებს გაასამართლებენ, ესეთი მოლოდინი არ მაქვს. ხო, მიზანი სიყალბეა, გასაგებია, მაგრამ უფრო კონკრეტულად რომ ვთქვათ, რა არგუმენტები, ანუ რა მიზანი აქვს თქვათ პირველი, მეორე, მესამე ოცნებისთვის რა შედეგზე გასვლას ცდილობს ის. სამართლიანობა რომ არ არის საბოლოო მიზანი, ეს ცხადია. სამართლიანობის აღსადგენად მე თან რაღაცნაირად ემოციურად გამომდის ახლა ამ ყველაფერზე საუბარი, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრი წლის განმავლობაში უბრალოდ რაც თავი მახსოვს, მთელი ჩემი შეგნებული, მთელი სტუდენტობა გატარებული მაქვს ანტინაცური მაშინდელი ხელისუფლების რეჟიმის წინააღმდეგობის მოძრაობებში და მთელი ეს განწყობა, ეს ანტინაცური თვითონ ოცნებაში არ არის იმდენი ანტინაცი, როგორც და ისეთი ჯამში, როგორც მე ვარ ან ჩემი ოჯახი მაგალითად და ჩვენს გუნდში ძალიან ბევრი ნაცმოძრაობის რეჟიმის დაზარალებული ადამიანია და ამ ისტორიებს ჩვენ მუდმივად ვიხსენებთ ხოლმე. მაგრამ თუნდაც იმ კომისიას რო შეხედოთ, კომისიის მინიმუმ 3 წევრი ემსახურებოდა წინა რეჟიმს. სამართლიანობის აღდგენა რომ ამ კომისიის მიზანი არ არის, ამას მე პირადად და დარწმუნებული ვარ, თქვენც ძალიან ნათლად ხედავთ. და ეს არის აბსოლუტურად ნაცრის შეყრა თვალებში, მათ შორის რეჟიმის, ანუ წინა ხელისუფლების რეჟიმის დაზარალებული ადამიანებს და მათი ოჯახის წევრების მიმართ. დაიბარონ სანდრო გირგულიანის ოჯახის წევრები. დაიბარონ, რატო არ ესაუბრებიან, რა უნდა უთხრან, რომ სანდროს საქმეზე განაჩენი სამართალი ვის გამოც არ დადგა და სტრასბურგის გადაწყვეტილებაში პირდაპირ არის მითითებული მათ შორის იმაზე, რომ შიდა სასამართლო, ანუ შიდა სამართლებრივმა სისტემამ ეს გასაგებია და ეს ადამიანები არ არის დავაზრულებთ უშება პასუხისმგებელი ადამიანი დააწინაურეს, ამას ხო ვერ ეტყვიან სანდროს ოჯახის წევრებს. ამ ყველაფრის მიზანი არის რაღაცა აი რა შედეგზე უნდა გასულა. აი რა შედეგის დადება უნდა ოცნებას ამ მიზანი არის რაღაცა შოუს დადგმა. ისევ აი ამ ნარატივში ტრიალი საქართველოს მოქალაქეების რო აი მხოლოდ ჩვენ და ნაცები და ნაცებს იმას უზამთ და ნაცებს ამას უზამთ პირველი რაც გააკეთეს ეხლა შეხედეთ მართლა შემადგენლობას ის რეჟიმი რაზეც იდგა ვიზეც იდგა ის ხალხი ეხლა ამათემს ანუ ამათ რა ერთი კაცია ხო თუმცა ამ შოუში ძალიან სახიფათო თემა უმის თემა შემოვიდა სახიფათო თემა შემოვიდა ამაზეც ძალიან მოკლედ თუ შეიძლება ამაზე მინდა გკითხოთ ეს შემთხვევითი ნამდვილად ვერ იქნება ის კითხვები თემები
ფორმები, რომელსაც განიხილავთ. აბსოლუტურად სწორად თქვით. თან იმ ფონზე, როცა რუსეთიდან ივანიშვილს სულ ახსენებენ ბოდიშის შემდეგ გადასადგმელ ნაბიჯს. კი ბატონო, ნამდვილად ეს ყველა ძალიან კარგად გვახსოვს თვითონ ეს ბოდიშის თემა. სწორად თქვით თქვენ, რომ ძალიან საფრთხილო თემაა. და მე არ ვიცი, ვისურვებდი მთელი კულტურით, როგორც მოქალაქე ამ ქვეყნის, რომ არც ერთმა მხარემ არ მიქაროს და არ დააზიანოს კიდევ უფრო, არც ერთ მხარეს გულისხმობ კომისია პირველ რიგში და ადამიანები, ვინც კომისიაზე მივლენ, არ დააზიანოს ამ ქვეყნის კიდევ უკვე დაზიანებული სუვერენიტეტი და უკვე დაზიანებული ტერიტორიული მთლიანობა. ეს არის ჩემთვის და ჩვენი გუნდისთვის, ჩვენი პოლიტიკური გუნდისთვის მთავარი მიზანი, რომ ეყოთ პასუხისმგებლობა, რომ საკუთარი სამშობლოს ეროვნული ინტერესები კიდევ უფრო არ დააზიანოს ამ კომისიამ. ქვეყნის ღალატი სხვა კი არაფერია. რა არის ქვეყნის ღალატი? ქვეყნის ღალატი არის, როდესაც შენი ქვეყნის სუვერენიტეტს, ტერიტორიულ მთლიანობას, ეროვნულ ინტერესებს აზიანებ. ამიტომ ჩემი სურვილი და ჩვენი გუნდის მთავარი სათქმელი ეს არის, რომ ახლა მთავარი არის ეს, რომ კიდევ უფრო არ დაზიანდეს ამ ქვეყნის სუვერენიტეტი, ტერიტორიული მთლიანობა და ტერიტორიული მთლიანობის არც დაიწყებოდა ეს ტერიტორიული მთლიანობის შვიდობიანად აღდგენის პერსპექტივა. აი ესეც არ დააზიანოთ კიდევ ზემოდან. Ой, ვის ინტერესია ორი ბოდიშთეონა ჩავერთე ძალიან. ორი საერთაშორისო სასამართლოს ორი საერთაშორისო სასამართლოს მოგებული. პირველი საკუთარ ქვეყანაში ომს ვერ დაიწყებ. და მეორე თქვენ სწორად გაიხსენეთ, ორი სასამართლო აქვს მოგებული საქართველოს, სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლო და ჰააგის სასამართლო. შესაბამისად ეს არის საკითხი, რომელიც არის საფრთხილო კიდე ის სიტყვა არ არის, ხო? ვერ მოვიფიქრებთ საკმარის სიტყვას, რომელმაც შეიძლება დაფაროს, რამდენად სენსიტიურია. ჯერ ეგერთი ეს საჯაროდ, როდესაც გადაიცემა, ხო, ეს ყველაფერი და ეს ყველაფერი გაირჩევა საჯაროდ, ამასაც ხო თავისი რაღაც ელემენტარული პროცედურები აქვს. რაც შეეხება ინტერესებს, ეს ყველაფერი გამოჩნდება. ბუნებრივია, თქვენი არ იყოს ახლა მეც ხშირად მახსენდება ხოლმე ივანიშვილის წინასაარჩევნო კამპანიის დროს ეს ბოდიშის საკითხი, მაგრამ ვიმეორებ, მე ვისურვებ, რომ არც ერთმა მხარემ კიდევ უფრო არ დააზიანოს ქვეყნის ეროვნული ინტერესები, რომელიც უკვე საკმარისად მეტად დაზიანებულია. არც ერთ მხარეში ვის გულისხმობთ? ხო, ამ შემთხვევაში საუბრობ, არ ვიცი, აი მაგალითად ბიძინას ნაცებზე და სააკაშვილის ნაცებზე როდესაც ვლაპარაკობთ, ამის კლასიკური მაგალითი ვიხილეთ ჩვენ ბატონი ვაშეძის სახით და ამას ვაშეძემ სახელმწიფო ინტერესები თავისი ჩვენი სურვილი ზუსტად ეს არის და აქ ვიჩენთ დიახ სიფრთხილეს, რომ კი ორივე მხარემ უნდა გამოიჩინოს ამაზე პასუხისმგებლობა, რაც როგორ გამოიყენებს კომისია, არავინ ვიცით. ხო ასეა. ხო, მაინც ბუნდოვანია მეორე მხარის პასუხისმგებლობაზე, როდესაც ლაპარაკობთ. ნებისმიერ მხარეს პასუხისმგებლობა. ისე მისვლა არ მისვლის დისკუსიაზე, რომელ პოზიციას იჭერდეთ თქვენ? ნუ ახლა ჩვენ ხო იცით, ჩვენ 2012 წლამდე ჩვენი გუნდი საერთოდ არც შემხებლობაში არ ყოფილა, ერთადერთ შემხებლობა იყო ის, რომ წინა რეჟიმის ხელისუფლების ძალიან ბევრი დაზარალებული არის ჩვენს გუნდში და ჩვენს ლიდერშიპში, ასე ვთქვათ, პარტიის, მაგრამ და არ დამდგარა, ამიტომ ეს საკითხი ყველა სათითაოდ ინდივიდუალურად უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, მივა თუ არა ამ კომისიაზე. ახლა მე პირადად მეკითხები, მაგალითად არ ვიცი ნახეთ თუ არა ზაზა გოგავას და თია წულკიანის დიალოგი. ძალიან მძიმე სანახავი. თანაბარია ეს პასუხისმგებლობა, ანუ ორ მხარეში წულკიანის და გოგავას ყოველთვის პასუხისმგებლობა იქნება, ვაღიარებთ არ ვაღიარებთ ხელისუფლება ცალკე თემაა, მაგრამ ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებაზე რა თქმა უნდა და კომისია მათ შექმნეს. მე არ შემიქნე და ამ საკითხზე ესე ღიად საუბარი მათ დაიწყეს ბუნებრივია. ხო, მაშინ რატომ ამბობთ ორ მხრივ პასუხისმგებლობაზე? იმიტომ რომ პასუხისმგებლობა კომისია შექმნა ოცნებამ, ხო? რა თქმა უნდა, მაგრამ პასუხისმგებლობა მეც ეს ყველაფერი საჯარო დისკუსია მიმდინარეობს ის გამო რომ ოცნებამ შექმნა ეს თანაბარ პასუხისმგებლობა არ მისვლაზე აკისრებს სახელმწიფო პასუხისმგებლობას. მეც მაკისრია ეცეთ პასუხისმგებლობა. მე ერთია თქვა დახურულად მე და თქვენ პრივატულად რაღაც ვისაუბროთ, მაგრამ როდესაც მაგალითად აი აქ ვზივარ საჯარო პირი თითოეულ ჩემს სიტყვას ასეთ სენსიტიურ თემაზე აქვს აბსოლუტურად სხვა დატვირთვა. ამიტომ არის რომ დეტალებზე ჩვენ რაღაცა არც შევალ ამ დეტალებში. პასუხისმგებლობა ყველას გვაქვს. თანაბარ პასუხისმგებლობა გვაქვს. თანაბარს არ ამბობთ, კი ეს დავაზუსტე სწორად. ხო, ისე რომ ალბათ არ დაგიბარებენ, მაგრამ რო დაგიბარონ ხო, ამის დასრულება მინდოდა. ხო, ჩვენ ალბათ რა საერთაშორისო არ ქონია 2012 წლამდე, მაგრამ ეხლა და შესაბამისად პარტიას არც უმსჯელი ამაზე. მე თუ მეკითხებით პერსონალურად ანა ბუჩუკურს მე რო დამიპარონა ერთი ინდივიდი მე ალბათ მივიდოდი ერთადერთი მიზეზის გამო. ეს არის რომ მათ შორის ის რაც კომისიაზე ხდება, ესეც არის პროპაგანდა.
ამიტომ ჩვენი გუნდის მიდგომა ყოველთვის ასეთი იყო, რომ პროპაგანდას კი არ უნდა დაემალო, არამედ უნდა ებრძოლო. ამიტომ მე პირადად ალბათ ავიჩევდი ამ გზას, რომ იქვე გავცემდი ყველაფერს, იქვე ვიტყოდი ჩემს სათქმელს, რომელსაც უყურებდა არა მხოლოდ კრიტიკულად განწყობილი, არა მადლობა. ხომ არ გადახედავდით ამ გადაწყვეტილებას? არა მადლობა, მაგრამ გზიდან დაპირისპირებოდით, იმ სკამიდან დაპირისპირებოდით პროპაგანდას. მხოლოდ ის, რომ ოპოზიციურად და კრიტიკულად განწყობილ ადამიანებს კი არ არის საკმარისი, რომ გავაგონოთ ჩვენი ხმა, არამედ იმ ადამიანებს, რომლებიც უყურებენ, მათ შორის მეორე მხარეს. პოლიტიკოსებისთვის აქ ლეგიტიმაციის დილემა შემოდის, არა? მე მსმენია ეს არგუმენტი თამუნა, მაგრამ მეორე მხრივ აი მაგალითად არალეგიტიმურმა პარლამენტმა ძალიან ბევრი არალეგიტიმური კანონმდებლობა მიიღო, რომლის საფუძველზეც ადამიანები ჯარიმდებიან და მე უწევთ ხო ამ ადამიანებს ამ ჯარიმების გადახდა. ეს ხო არ ნიშნავს, რომ ამ არალეგიტიმური პარლამენტს ვინმე აღიარებს, მაგრამ ეს არის ახლა რაღაცა ფორმალურ სამართლებრივი პროცესი. ხო, ამიტომ ეს არგუმენტი შეიძლება, იმიტომ რომ მე იურისტი ვარ და ცოტა უფრო სხვანაირად ვუყურებ ამ ლოგიკას, ეს არგუმენტი ჩემთვის არგუმენტი არ არის. კი, და ბოლოს კითხავთ, როგორ გონიათ წავა ივანიშვილი ხაზარაძის დაპატიმრების გზით? გამორიცხული ნამდვილად არ არის. ვერ გამოვრიცხავ. შეუძლებელია უბრალოდ. მე ვისურვებდი რა თქმა უნდა, რომ ყველაზე მსუბუქად იქნას ეს თემა, იცით რომ ჯარიმის შესაძლებლობა წავა დაპატიმრებაზე რას მიიღებს? 1 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს, ივანიშვილი რას მიიღებს? რა ვიცი, რა მიიღო, როდესაც 51 პოლიტიკური პატიმარი ყავს, რა მიიღო, როდესაც ყოფილ პრემიერ-მინისტრს თავს დაესხა და არც იძიებს ამ საქმეს, რა მიიღო, როდესაც ქუჩაში ახალგაზრდები ჩემხელები და ჩემზე პატარები სცემ, რა მიიღო ამ ყველაფერს, ზუსტად იმავეს მიიღებს. დააზარალა ამ ამბებმა ის? დარწმუნებული ვარ, რომ იმ ადამიანებში, რომლისთვისაც ნაცმოძრაობა იმიტომ იყო მიუღებელი, რომ ისინი სისტემურად ძალადობდნენ ადამიანებზე, ამ ადამიანების ნაწილში მაინც დარწმუნებული ვარ, რომ აზარალა. ყოველ შემთხვევაში მე ასე მინდა რომ ჯეროდეს.